ძენი ვიდეოებში ძირითადად ვსაუბრობდით არამოзраვ, ციტხებსზე, უბრალოდ ვსაუბრობდით, აი, მაგალითად, ცილინდრში რომ არის ან რაღაც ცილიਂდრული ჭურჭელიში ციტხე, როგორიც წნევა და ასე შემდეგ. ეხლა მოდი წარმოვიდგინოთ, რომ საქმე გვაქვს უკვე მოзраვ ციტხესთან. და მოდი დავხოთ მილი, თუმცა ცოტა საინტერესო მილი არის იმით, რომ მუდმივი ფართობი არ აქვს. ანუ ფართობი იცვლება, რაც უფრო მივდივართ მარჯვნივ. და უბრალოდ მივახცევთ ყურადღება იმას, რომ აა მივახცევთ ყურადღება იმას, რომ ბოლოებში განსხვავებული ფართობებია. თავი არის ეგ. ესე იგი, აქეთა მხარეს, აქეთა შესასვლელს, ასე ვთქვათ, მილის აქეთა ბოლოს დავარქვათ ა1, ანუ ფართობი, აი ამ შესასვლელს იქნება ა1 და აქეთა მხარეს გვექნება მეორე მხარე გაგიკვირდებათ. და ეს იქნება ა2. ა2. და ვიცით რომ აქ მცილანად არის სულ სითხე. რაღაც მნიშვნელობა არ აქვს რა, თავი არის ის, რომ სითხეა, ანუ არ არის აა ანუ უקוםშველია, კომშვადი არ არის, არის, არის კომშება. დაიბატონო. ეხლა თქვათ მაინტერესებს ესეთი რაღაც. აი მარცხენო მხრიდან შემოვალი, სითხე. აი ექიდან შემოვალი სითხენ უკ. წარმოვიდგენთ რომ მარცხიდან მარჯვნი მიდის ესე აა სითხე ამილში. რა? მანძილს кайულის ტედროში. ესე იგი, ვიცი რომ ტე დროში უბრალოდ მაინტერესებს ტდროში რამანძილს გაივლის აქედან შემოვალის სითხე. თქვა თუ ძი, რომ სიჭქარე ამ სითხეს აქვს რაღაც V1. მაშინ პრინციპში შემეძლია ვთქვა, რომ V1 ჯერ ტ არის ის მანძილი, რამანძილსაც გაივლის ტდროში, ხო, იმიტომ რომ მანძილი არის სიჭქარის გამრავლებული დროზე. ამიტომ შემეძლია ვთქვა, რომ მაგალითად, აი აქედან როიწყება თავიდან რაღაც რაოდენობა სითხე, რომ მაქვს, აი აქ გარკვეული ტდროის შემდეგ ეს სითხე გაივლის V ჯერ ან ვესა წquis ჯერ ტემანძილს. ოღონდ ოღონდ მოდი ცოტა ცოტა მცირე მანძილს გავაკეთავ, რომ მცირე დეტროა ვიყოთ, რომ მეტნაკლებად ჩავთვალოთ, რომ იგივე განიკუთი ფარტოვი დაგვჩა უბრალოდ სიმარტექსთვის. აა სიამბულში ეს ძალიან მცირე ზომებს უნდა განიხილო, მაგრამ არაუშავს, ვიზუალიზაციისთვის ჯობს რომ ასე იყოს. ეხლა მაინტერესებს ასეთი რაღაც. რამუცულობის წყალმა ગઈ არა, აი ამ განიკუთის ფარტობში. ეხლა მოდი დაფიქრდეთ შო ხედავთ, ეს તો პრინციპში ცილიਂდრი გვაქვს აქ. თან ისეც არ არის რომ არ ვიცოდეთ რა მაცილენდრი, იმიტომ რომ ფუძები, ვიცით, ა1 არის უბრალოდ და დავუშვათ რომ საკმარისად მცირე არის ტეიმისთვის რომ დიდად არ შეცვლილიყო ფუძე, მეორე ფუძე ამ ცილიਂდრის. ასე რომ ფუ ფუძე ვიცით ა1 არის და ვიცით სიმაღლე სამცილიਂდრის, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ვერთჯერ ტე, ანუ აქ მექნება, აი ეს იქნება, მოდი ეს დავწერ. აი ეს იქნება ვ ერთჯერ ტე. კაი, ბატონო, ესე იგი გამოდის რომ აი ამისი მოცულობა, მოდი ესე დავარქვათ ამას. ეს იქნება V1. ანუ ديdw-ს დავწერ, აი მოდი, თავებს გავუკეთებ ასე. ეს არის მოცულობა. V1 არის ფუძე, ანუ A1 გამროვებული სიმაღლეზე, ანუ V1t-ზე. პატარა V1t-ზე. კი ბატონო. ახლა იგივენაირ კითხვას დავსვამ მეორე ბოლოსთვის, იმიტომ რომ ფაქტია რომ რაღაც მოცულობა თუ შევიდა ამ მილში, და მილში უკვე იყო მთლიანად მილი ძალიან ცალსა იყო წリット ან რაღაც ისეთ ხეთ. მაშინ მეორემ ხრიდანაც უნდა გამოვიდეს იმდენიო მოცულობა. თუ საუბარი გვაქვს მცлад ისეთ სითხეზე არა რომელიც მიეძინება ხახუნის გარშემო თქვა ბლანტი სითხე თუ გვაქვს, მაშინ სხვა საქმეა, მაგრამ ბლანტი სითხეზე ახლა არ საუბრობთ. არანაირი ტურბულენტობა, არანაირი სითხის თავისთავთან ხახუნი არ გვაქვს, რასაც მომავალ ვიდეოებში ალბათ ვისაუბრებთ. ანუ ლამინარული დინება გვაქვს, საერთოდ ზოგადად როცა არის, როცა არ უთვალისწინებთ სითხის სიბლანდეს машин ламинаრული დინება გვაქვს უპრობლემოდ პირდაპირ არფერ ხელს არ უშლის მიედინება. ცოტა უხეშად რა თქვა მე ახლა ეს, მაგრამ დაახლოებით იდეა ეგ არის. ლამინარული დინება რომ ვიცოდეთ რომ ამას ნიშნავს, მაინც კარგია დაუწერო მოდი მას ეს ლამინარული დინება. მაგას განვიხილავთ ახლა. ესე იგი ახლა იგივე სიტუაცია უნდა განვიხილო ახ. ისევ მაინტერესებს იგივე ტერდროში, ზუსტად იგივე ტერდროში. ისევ ისე ტერდროზე მაქვს საუბარი. რომანძილ ગઈ არა, აი აქედან გამოსულმა წყალმა, მოდი ჯერ აქ ვთქვა და რეალურად მე მე ინტერესებს მოცულობა რა იყო რომაც ગઈ არა ამ აი ამ ფარტობში, აი ამ განიუკვეში ამ მილის ბოლოში. ესე იგი, ისე და ისე აქ რაღაც რაღაც სხვა სიჩქარესთან ექნება საქმე, ხო? მოდი ე გამოჩდება პრინციპში მოდი ძინას არ არის თუ წე. ესე იგი, როგორ შეიძლება დავთვალო ამის ფარტობი? ისე და ისე ვიცი რომ რაღაცა მანძილს გაივლიდა, იმიტომ რომ რაღაც სიჩქარე ექნება აქაც. ესე იგი მოდი გავაკეთოთ აქაც იგივე რა ცილიנדრი. ფართობი აქ იქნება A2-ებგურს. ამიტომ გამოდის რომ ამისი მოცულობა, ამისი V2 მოცულობა ისე თავზე გავუკეთე ესენი რომ გავარჩიო სიჩქარისგან, იქნება ფუძე ანუ A2 გამროვლებული სიჩქარაზე, რაც იქნება რაღაცა V2, ჯერ არ ვიცი იქნება იქნება რაღაც იგივე, ხო? და გამროვლებული T-ზე, ამიტომ T დროში, ისევე იგივე T დროში გამოვიდოდა ეს მოცულობა. ესე იგი, გამოდის რომ სხვაგვარად რომ თქვათ, V2 * T არის აი ეს აი ეს მანძილი. აი ეს მანძილი არის V2- ert. სიმაღლე პრაქტიკულად აი ამ ცილიਂდრის. იმიტომ რომ V2 არის სიჩქარე და T-დროში მხოლოდ აი ეს მოახერხა რომ გაევლო აი ამ ციკრს. ეხლა ორ რაღაცას მივაქცევთ ყურადღება. ერთი იმას, რომ V1 და V2 აუცილებლად ერთმანეთის ტოლია, იმიტომ რომ ვთქვით რომ შეუვლობრივი უკუმშველი სიტყვე გვაქვს და შესაბამისად რამოცულობაც შევიდა ამილში. ის მოცულობა უნდა გამოვიდეს, თავისთავად ცხადია. ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ რომ V1 ტოლი არის v2. და ახლა მეორე რაღაცაზე უნდა დაფიქრდეთ. რეალურად, რადგან v1 ტოლია v2-ს, ანუ a1r v1r t ტოლია a2r v2r t-ს დამდროს ა1 და ა2 გამსხავლდება და ტ1 და იგივე. ესე იგი ვ-ს ხო და სხვა იქნება. ანუ ნიშნავს რომ რადგან ფართობი გაიზარდა, ამის სიჩქარე შემცირდა, რაც საინტერესო დაკვირობაა საკმაოდ. და რომც არ რომც ჯელობდეთ ესე წინასწარ რომ ნახე, რადგან ასე ხდება ალბათ რაღაც შეიცვალა. პირდაპირ რომ გავაუწოლოთ ესენი ერთმანეთს, ანუ ეს ორი გამოსახულება აი ახრონ გავაუწოლოთ რომ გავშალოთ. გამოჩნდება რომ მარცხნივ აქვს ა1 ჯერ ვ1 ჯერ ტ და მარჯვნივ აქვს ა2 ჯერ ვ2 ჯერ t t-ები ერთითა იგივე გაბათილდება და ქრჩება a 1 ჯერ v1 წოლია a 2 ჯერ v2-ის და ამას ჩვენ უწოდებთ უწეტობის განტოლებას რასაც მომავალში კიდევ ხშირად გამოვიყენებთ და ჩვენაც ახლა აქ გავაკეთეთ რეალურად იყო რომ ნახეთ რა არის ანუ როგორია ნაკადი ციტხის ნაკადი აი ამ კონკრეტულ მილიში ხოლო და ახლა سينამდვილეში ნაკადს რაას უწოდებთ კამ ისახება შემდეგნაირად. მაგალითად ამ შემთხვევაში სინთეზზე თუ გვაქვს საუბარი, ამ სინთქის მოცულობის ნაკადს თუ განვიხილავთ, ეს მოცულობის ნაკადი, რომელსაც ხშირად აღნიშნავენ ხოლმე R ასოთი. მიუხედავად იმისა, რომ फ्लაქს არის ინგლისურად ნაკადი, რატომღაც ერით აღნიშნავენ, არის V V მოცულობა. თქვაც, თქვათ აი აქ ნაკადი რამდენიმე ინტერესებს, ხო? V 1 მაშინ, იმიტომ რომ ამის მოცულობა V 1-ია. შეფარდებული t დროსთან, ანუ აი ამ დროსთან რაც ახლა ხან განვიხილეთ. ეს არის ნაკადი. realურად ნაკადს უწოდებთ ყველა ფერს რაც არის შეფარდებული ანუ ამ შემთხვევაში ტესთან იმიტომ რომ გვაინტერესებს მაგალითად როგორია ნებისმიერი რამის ნაკეთხად რაღაც როგორია მაგნიტური ველის ნაკადი მაშინ მაგნიტური ველს მაგნიტური ველის მახასიათებელს ვაფარდებთ ტესთან ამ შემთხვევაში გვაინტერესებს რა არის მოცულობის ნაკადი ამ მოცულობას ვაფარდებთ ტესთან ეს არის ჩვენი ნაკადი ამაზე თვითონ ნაკადის ცნებაზე განსაკუთრებით კალკულუსში, მაგრამ სხვა ვიდეოებში ფიზიკის კიდევ უფრო მეც ვისაუბრებთ. ესე იგი, ახლა რაც აქ დავადგენთ ჩვენ, ორი მნიშვნელოვანი რამ. ერთი რომ ეს ნაკადი, მოდი ეს ცალკე დავწერ. არის V შეფარდებული t-სთან, არის რაღაცა ნაკადი მოცულობის და აღნიშნავთ ხოლმე r-ით, და ერთეულები იქნება მაცხადია მეტრი куბი შეფარდებული წამთან. და მეორე, უწყვეტობის განტოლება, რომ a1g1 ტოლი არის a2g2-ის, რაც ნიშნავს, რომ სხვადასხვა გაფართოების მქონე, სხვა ფართობის მქონე ბოლოები თუ აქვს მილს, მაშინ სითხე სხვადასხვა სიჩქარით იმეზრება მასში, რაც პრინციპში ლოგიკურიცაა, ხო? აქ თუ ნაკლები არის ფართობი, მეტი სიჩქარე ემჭirdება, რომ მივიღო იგივე მოცულობა რაც აქ, იმიტომ რომ აქ დიდი ფართობია და ამიტომ პრინციპში ნაკლებ ისიჭკარეთ საკმარისი არის რომ დიდი მოსულო მიიღო, ხო? ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა, ეს ფართობის და სიჭკრის სიდიდეები ერთმანეთს აბალანსებს. და ახლა ამ ინფორმაციას შემდეგ ვიდეოში გამოვიყენებ რომ გავვიგო თუ რამდენი სიმძლავრეა, რა არის სიმძლავრე მილის, რომელსაც კონკრეტული ნაკადი გააჩნია, კონკრეტული ტიპ კონკრეტული სიდიდის ნაკადი გააჩნია.